მათ შორის არის. სხვადასხვა ერთ-ერთი კლიშე, რომელსაც აი კაგების ჩინოვნიკი აღვივებს საქართველოსში არის, რა ყველგან რუსეთის აგენტები გელანდებათ. ბოლო 30 წელია აი გეუნებიან რა, რომ აი კარგი ხარ, რომ ყველგან რუსეთ ხوار შეიძლება გელანდებოდეს და მეორე შეთქმულების თეორიას შეიძლება და აი გაკომპლექსებენ ხო და ხშირად აი ადამიანებთან მათ შორის აი ეგრე ვიწყებ ლაპარაკს. აი შენი აზრით რუსეთის, არ ვიცი, გრუ, ფსბ და მესამე რომელია დამავიწყდა და მაგათ სამი ისა აქვთ ხო სადაზვერვო ესვერი, აი რამდენი ადამიანი მუშაობს კონკრეტულად საქართველოსო? პირობითად 100 კაცი ხო? პირობითად 100 კაცი დილას მიდის, ცვლებად იცვლება და მათი ერთადერთი ამოცანა სამუშაოს აღწერ არის, რომ ჩვენი ქვეყანა დაანგრიოს. ანუ დათესოს პოლარიზაცია, შიში, გაუცხოება ერთმანეთს მიმართ ძიძღი და აი მარტო ამაზე მუშაობენ. ფული აქვთ, რესურსი აქვთ, მედია აქვთ, ხალხი ყავთ. ანუ რატო გველან, რატო გვაკომპლექსებს ის, რომ რუსეთის აგენტები არსებობენ, ხო? აი ერთ-ერთი მაგალითი, რომელსაც ვიყენებ ხოლმე, როდესაც სკოლებში დავდივართ, ხო? სულ მახსენდება 2012 წელს ბოლოს, რომ გამოვიდა ეს პოლიტიკური ამნესტია, გამოვიდა 220 კაციანი სია, სადაც აი რუსეთის აგენტები, ფსბშნიკები, შკრილნიკოვები და ვიღაცები იყვნენ. ერთი ტიპი გამოვიდა კამერების წინ, უკვე ციხიდან გამოდის, ხვდებიან ზღვა ჟურნალისტები, მიკროფონები ეგებებიან. და ეს ტიპი იძახს რომ აზე იძახი და რუსეთის აგენტობაზე ვადო გავა რომ ეხა რუსეთის აგენტი. ანუ აი ძალიან დიდი ხორხოცი წდება და ამ კადრზე ვასტოპებ ხოლმე და თო ბავშვებს აბა მოდი ეხა თქვენ ამიწერეთ როგორია რუსეთის აგენტი თქვენ წარმოდგენაში. აი როგორი იქნება რომ იყურე აი ეს ნაღდათი. ალბათ ხები აქვს რომ გეტყვი. აბსურდი, ამიტომ იწება აზროვნების პროცესი რუსეთის აგენტი არის სინამდვილეში ყველაზე უფრო მეტად ინტეგრირებული. კაი სადღეგრძელოს ამბობს, კაი მეზობელია, ჯიგარია, ურთიერთობა იცის, ცოტა შეიძლება ცოტა აი ეს ყველა ქართულში გრუპულში მაგრამ ეხლა რა უნდა დაუპირისპიროთ ამას წეგანას თქვი რა უნდა დაუპირისპიროთ აქტიური ქმედება ვიღაცა რო გეტყვის გარეჯი საქართველოა და ცდილობს რომ წამოგაგოს რაღაც ბანალურ ჭეშმარიტებაზე ხო კი არ უნდა ვთქვათ რომ ეხლა იქ მეტრებზე დაიწყოთ საუბარი ეგენი მართლა მეტრებზე საუბრობენ ხო მაგ ამათ პირობებში საქართველოს დაკარგა ძალიან დიდი ტერიტორია ეხლა საუბრობდი ჩვენ შესვენებისას მარტო ბოლო 2 წელს გამავლობაში თითქმის ყველა მთიანი რეგიონი მოვიარე სვანეთშიც რაჭაშიც, ხევსურეთშიც, თუშეთშიც საშუალოდ 1 კილომეტრი აქვს გადმოწეული რუსებს საზღვარი და ესენი დუმან. მე არ ვსაუბრობ იმ ცოცა ოკუპაციაზე, უკვე ტრასასთან რო არიან მოსულები. ესენი ჩუმად არიან. გაგრასთან ჯერ კიდევ ისაზღვარი, რომელიც დამოუკიდებელმა საქართველოს მაზნია შუმა და კვინიტაძემ რო დაიწვეს. აი გაგრასთან გადმოწიეს რუსებმა საზღვარი 2014 წელს და ივანიშვილები და კალაძეები და ღარიბაშვილები ამბობენ რომ ეგო არაფერია, ეგ ჭირდებათო იმისთვისო, ოლიმპიადის უსაფრთხოებისთვისო და გადაწევენ ისევ და არ გადაუწევია 11 კილომეტრი. ანუ გუმისთა რა შუაშია და ძალიან საცხოვრებელი ხო ჩვენ მედიას გულის ხო ძალიან ნაკლებად ვაკეთებთ ხოლმე აქცენტებს მსგავს ტიპის თემებზე. ძალიან ბევრი უნდა ვილაპარაკო რა თქმა უნდა. და რა მინდოდა მეთქვა რომ ამ ხალხს რა უნდა დაუპირისპიროთ იცი რომ ჩვენ არ უნდა ვთქვათ რომ აი ჩვენ ლიბერალები ვართ და პირობითად აი ჩვენი აჯენდა ჩვენი დღის წესრიგი არის მხოლოდ სწორად გამიგეთ რა აი მარტო რაღაც უმცირესობის უფლებები, ქალთა უფლებები, ანუ ეს ყველაფერი თავისთავად ცხადია რომ არის, მაგრამ ამათ უნდა უთხრათ რომ ჩოხა ჩვენზე მეტად მიხდება, ეკლესიის შენება ჩვენზე უკეთესად ვიცი, ეკლესიის რესტავრაცია ჩვენზე უკეთესად ვიცი, ქართული ცეკვაც, ქართული სიმღერაც, ისტორიაც უკეთესად ვიცი, ვაფშე რას გავხარ? ანუ აი ხო გესმით რას ვამბობ, ანუ აი ეს რაღაცნაირი მემარჯვენე დისკურსი უნდა გამოვტაცოთ, მემარჯვენეობა არ არის სიბნელე. ანუ აი რაღაცა რა ვიცი ხა ესენი მგელაც ანგრევენ. ტიპები გეუბნებიან რომ ეკლესიურები ვართო ჩვენ რაღაც ნიშნულოვანია ჩვენთვის კულტურული მემკვიდრეობა. გელათი დაანგრიეს. საყდრისი ააფეთქეს. რაზე ვსაუბრობ საერთოდ?